ვისაც აქვს მისჭრილი სამუდამო პატიმრობა, აი ბობა რუტინობს ეგ გითხებით კონკრეტულად, გადაიხედება თუ არა ეს საქმე, რას აპირებთ? Увадо патимроба, როგორც წესი, მისჭრილი აქვს იმ ადამიანებს, ვინც ჩაიდინა საზოგადოებისთვის განსაკუთრებით საშიში დანაშაული. Ақедан გამომდინარე ზოგადი მიდგომა არასწორი იქნება ამ საკითხისადმი, საჭიროა ინდივიდუალური საქმის კონკრეტულ გარემოებს გავეცნოთ, თუმცა ჩვენი ხელისუფლება ვერ დაპირდება უმართო პატიმრებს, რომ უპირობოდ გახდება მათი სასჯელი ვადიანი, ან ისინი გათავისუფლდებიან პატიმრობიდან, რადგან საზოგადოება უნდა დარჩეს დანაშაულისგან დაცული. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო 9 წლის განმავლობაში საქართველოში მართსაჯულება პრაქტიკულად ვერ ხორციელდებოდა, არ არის გამორიცხული, ზოგიერთი უვადო პატიმარი მართლაც იყოს უკანონო განაჩენის შედეგად მჯავრდებული და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მათი საქმეები უნდა გადაიხადოს. კონკრეტულად, აი ბოლო რუტინობზე რაც იცით ამ საქმეზე? ბოლო რუტინობის საქმის კონკრეტულ გარემოებს მე არ ვიცნობ და აქედან გამომდინარე, რაიმე კომენტარისგან ამოწაცა თავშეკავი. ვარ ბოლო რუტინობთან დაკავშირებით უნდა გითხოთ, აპირებთ თუ არა თქვა ამ საქმის გადახედვას პროკურატურა, საქმე გეწოდინებათ? ეს ამერიკის პრეზიდენტი რო იყო ხო ჩამოსული? ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ყველა ვინც თვლის, რომ უკანონო განაჩენის მსხვერპლია და მოგმართავს და განვიხილავთ, ეს ეხება ყველას, მათ შორის მის ოჯახსაც. თუ თვლის, რომ ის განაჩენი რაც დადგა მის მიმართ უკანონოა, უნებრივია საერთო წესების საფუძველზე მასაც გადავხედოთ.